ეხება სპორტს, შეიძლება ჩემი პირველი სიახლე ყველაზე მეტად ალბათ დაგაინტერესებს და მოგვეწონება შენ, იმიტომ რომ ეხება ავტომანქანებს 30 იანვარს რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე წლის საუკეთესო ავტომობილების და ავტოსპორტსმენების დაჯილდოება გამართა საავტომობილო ჟურნალ ავტობილ საქართველოს ორგანიზები და კომპანია ვისოლის მხარდამჭერით. ევროპის ყველაზე პრესტიჟული საავტომობილო კონკურსი ოქროს საჭე 2014 კიდევ ერთხელ გათამაშდა. ავტომობილები მთელი სეზონის განმავლობაში დაგროვილი ქულების მიხედვით დაჯილდოვნენ. კულმინაცია კი წლის ავტოსპორტსმენის გამოვლენა იყო და ალბათ ეჭვი არავის არ შეპარვია იმაში, რომ ეს ადამიანი გახდა დათა ქაჯაია. ერთი სიტყვით, ძალიან წარმატებული ღონისძიება გამართა და კარგი იქნება თუ ეს ყველაფერი მიიღებს ეს ყველაფერი ამ ერთი დაჯილდოვებით არ შემოიფარგლება. ანუ ოქროს საჭე არის სოფლიოში ყველაზე მასშტაბური ავტოდაჯილდოება და აგერ უკვე მეხუთე წელია საქართველოს არის აი მასშტაბური დაჯილდოების წევრი. უბრალოდ ჩვენ წელს პირველად ვაჯილდოვებთ ესე გალდაჯილდოვებს, ოქროს პირველად ვაჯილდოვებთ იმ ავტომობილების დილერებს, რომლებიც გახდნენ გამარჯვებულები. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ტიტული. ყველანაირ ფულად პრიზ ჯობია ჩემთვის ასეთი სახის ჯილდო, იმიტომ რომ ცხოვრების ბოლომდე სამახსოვრო და საამაყოთ მექნება და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასეთი კარგი ჯილდოსთვის საქართველოს ავტომობილო ფედერაციას. დღევანდელი დღე არის იმის ხაზგასმა, რითაც შრომობთ მთელი წელი, ანუ ყველა სპორტსმენი შრომობს, იმიტომ რომ აი დღევანდელ დღეს მოვიდეს აქ, მიიღოს ის თავის სანუკვარი თასი, რითაც მთელი წელი იბძის. ყველა სპორტსმენს მინდა აი თქვენ ერთ-ერთის მშრომობით უთხრა მადლობა იმისთვის, რომ ის შრომეს.